დანეკარგი, მოგესალმებით მეგობრებო. დღეს დღევანდელი დღე ძალიან მიყვარს, მინდა გითხრათ, პარასკევი დღე, იმიტომ რომ დღეს არის ტრენინგის დღე და ძალიან ბევრი ახალი პარტნიორი გვიერთდება ხოლმე ასეთ დროს. იმიტომ რომ მაინტერესებთ ჩვენი მუშაობის პრინციპები, როგორ მუშაობთ, როგორ განვითარდებით, როგორ მივდივართ წინ. ჩვენ გვაქვს სიახლე კომპანიაში, ყავს ახალი ექსპერტები მეგობრებო, ვინ ჩვენ გუნდებში, ჯგუფებში არის დამატებული, ნახავდით ჩვენს წარმატებებს და ექსპერტები ისე არიბადებიან თუ არა მათი გუნდი რომ მუშაობს, ისინიც კვალიფიციურები არიან და მინდა გითხრათ რომ კომპანიასთან ერთად საქართველოს გუნდი ძალიან სერიოზულად ვითარდება და ეს წარმატებები მინდა მიულოცოთ თვითონ მათგანს, ვინც არიან ჩვენთან ახალი პარტნიორები. ამჟამად ახლა ორი ახალი ექსპერტი ყავს, ქეთევან ნასყიდაშვილი და კალბატონი მანანა დეისაძე, რომელიც ორი დღეა რაც ექსპერტი გახდა და აქვე მინდა აღნიშნო, რომ მათი წარმატებები და მათი კვალიფიკაცია პირდაპირ ნიშნავს მათ არამარტო კვალიფიციურობას, არამარტო პროფესიონალის, არამედ ძალიან კომპეტენტურები არიან. ეს არის გუნდი, ამ მათი გუნდებიც ასევე რა თქმა უნდა არის გუნდი, რომელიც ნებისმიერ პარტნიორს, ნებისმიერ კლიენტთან მუშაობის მაღალი დონის უნარები აქვს, ნებისმიერ კითხვაზე პასუხის გაცემა შეუძლიათ და ყველა ის დამწრე, ასე ვთქვათ, აუდიტორია ჩვენი პარტნიორებისა, ახლები არიან თუ ძველები არიან, მათ შეუძლიათ თავისუფლად მიმართონ ჩვენს ლიდერებს და თუ კი რაიმე რეკომენდაცია ჭირდებათ, კონსულტაცია ჭირდებათ, პრეზენტაცია ჭირდებათ და ასე შემდეგ, ყველაფერთან დაკავშირებით შეგიძლიათ მიმართოთ ლიდერთა საბჭოს. ეს ადამიანებიც არიან ლიდერთა საბჭოს წევრები და თითოეული ახალი კვალიფიციური კადრი, ასე ვთქვათ, ლიდერთა საბჭოს წევრები ხდებიან, დროთა განმავლობაში იზრდება ეს საბჭო. ასევე მინდა მოგიწიოთ და მოგიპატეჟოთ ამ საბჭოში, თუ კი კვალიფიკაციას მივაღწევთ, ყველას გაქვთ ამის საშუალება და ჩვენი კარი ღია არის ამისათვის, ხო? დღეს მეგობრებო გვაქვს ტრენინგი, რომელიც კონკრეტულად ეხება იმ პიროვნებებს და იმ პარტნიორებს, რომლებსაც ჭირდებათ პარტნიორული პროგრამით მუშაობა. მოსწონთ ეს პროგრამა, უნდათ რომ კონდეთ შემოსავალი, ჯერად დასწამთ განვითარებით ჩვენი კომპანიის და ძალიან აქტიურად უნდათ იყვნენ ჩართულები მისი განვითარებისათვის და მხარდაჭერის პროგრამაში, რომ სწრაფად განვითარდეს ეს კომპანია, სწრაფად აშენდეს ეს გზები, სწრაფად წავიდეთ წინ, თემა მსოფლიო სწრაფად გაიგოს ჩვენ შესახებ და სწორედაც აი ეს ადამიანები, ვინც სწრაფ განვითარებას უწყობს ხელს, კომპანიის მიერ არიან დაჯილდოებული. მაგალითად, ახლა ისევ დაუბრუნდებით ჩვენ კვალიფიციურებს, თითოეული ნაბიჯი წინსვლა კომპანიაში არის მეგობრებო ფულადი საჩუქრით დაჯილდოებული. ახლა ჩვენმა ექსპერტებმა საჩუქრად მიიღეს საკმაოდ სოლიდური თანხა ექსპერტობის, ასევე არის მასტერობის შემთხვევაში, ასე არის ლიდერობის შემთხვევაში, ასე არის ტოპ ექსპერტობის შემთხვევაში და წახალისება, ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზულად არის კომპანიის მიერ თვითონ ნაბიჯზე. ასევე არის ასეთივე წახალისება ჩვენი პლატფორმაზე, თუ კი შეხვალთ საკუთარ პლატფორმაზე, ნახავთ გათამაშებას level up-ს, ნუ ეს გათამაშება კი არ არის, ეს არის მუდმივად ადამიანს ეძლევა საშუალება, რომ თუ კი რაღაცას აკეთებს, თუნდაც ერთ-ორ ნაბიჯს აკეთებს, ისიც უფასდება ქულების სახით, უგროვდება ამ ქულების მაგივრად, შემდეგ როცა გროვდება ეძლევა ფულადი საჩუქარი. მოკლედ, იმდენად ბევრი არის мотиваცია ადამიანისათვის, რომ ჩვენს კომპანიაში იმუშაოს, რომ ვერ გეტყვით. ჩვენ თვითონ აღფრთოვანებული ვართ ამითი, 4 წელია და ასე ვქოთ, ჭიდრო თანამშრომლობაში ვართ კომპანიასთან, ხო? მე დღეს მოსული საზოგადოება, აუდიტორია მინდა, ასე ვქოთ, გულით და სულით მოგიწიოთ, გაგიღოთ კარები კომპანიის და თუ კი ჩვენთან ერთად გადავდგართ ამ ნაბიჯს, კვალიფიციური კადრი საკმაოდ არის ლიდერთა საბჭოში, რომლებიც მოგეხმარებიან და გააკეთებთ ასევე ძალიან წარმატებულ შედეგებს და თქვენ კეთილ დღეობაზე სერიოზულ გავლენას მოახდენთ, ასე ვთქვათ, საკუთარ ცხოვრებაზე, ხო? დღეს რა თქმა უნდა გავიაროთ ის ნაბიჯები, რაც აუცილებელი პირობა არის, რომ ჩვენ ვიმუშაოთ პარტნიორულ პროგრამაში. ну аუცილებელი, მაგრამ არასავალდებულო, მოდით ასე ვთქვათ, ხომ? აუცილებელია, რომ წარმატებას მივაღწიოთ, მაგრამ ვალდებულებებში თქვენ კომპანიასთან არ ხართ. პირველი ნაბიჯი, რასაც ადამიანი აკეთებს, ადასტურებს პარტნიორულ პროგრამას. პარტნიორული პროგრამის დადასტურება, ასე ვთქვათ, არ ნიშნავს, რომ თქვენ რაიმე ვალდებულებაში ხართ კომპანიასთან, არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენთვის გახსნილი იქნება მენიუში ყველა ნაწილი, თქვენ გაგეხსნებათ შემოსავლების ნაწილი, თქვენ დაგერიცხებათ ის თანხები, რომელიც გამომუშავებით, ასე ვთქვათ, სისტემის შექმნიდან გამომუშავებით
გეკუთვნით, ესენი ყველაფერი დაგერიცხებათ, რომ თქვენ შემოსავლები ქონდეთ. ეს იქამდე სანამ თქვათ ძირითად სარგებელს ნახავთ დივიდენდების სახით, ბირჟაზე გასვლის სახით, აქციების გაყიდვასთან დაკავშირებით, თუ რა თქმა უნდა გინდათ რომ გაყიდოთ. არიან ადამიანები, რომლებიც მხოლოდ იმიტომ იდულობენ, რომ სათუ თუ არ აპირებენ ბირჟაზე ამ აქციების გაყიდვას და ამიტომაც მუშაობენ, რომ შემოსავალი ქონდეთ, მაგრამ ის აქციები შეინახონ და კიდე მიამატონ, რომ შემდეგ უფრო დიდი სარგებელი ნახონ, როდესაც დივიდენდების სახით კომპანია გადაიხდის, ხო? ასე რომ ასე, ეს სიახლეების შესახებ რომ არ მეთქვა, ვერაფრით ვერ გავჩერდებოდი, ძალიან გახარებული ვარ ჩემი პარტნიორების მიერ ჩატარებული სამუშაოთი, მათი კვალიფიკაციებით და გული და სულით ყველას გილოცავთ მეგობრებო, ვინც ესწრებით აქ, ხო? ესე იგი, პირველი ნაბიჯი არის მეგობრებო, დავადასტუროთ პარტნიორული პროგრამა. თქვენ მაშინვე პლატფორმაზე გამოგივათ კლიენტის მაგივრად პარტნიორი. ამას უკვე ქვია პარტნიორი. პარტნიორი ნიშნავს, რომ ის მზად არის, რომ კომპანიისთვის რაიმე გააკეთოს. და რა თქმა უნდა, საკუთარი თავისთვის პირველ რიგში, ხო, პირადი мотиваცია ყველაზე მთავარი არის. პირველი ნაბიჯები, მეგობრებო, ვინც მუშაობთ, უკვე იცით და ვინც ახლები ხართ, უნდა იცოდეთ, რომ პირველი ნაბიჯები იმისათვის, რომ ჩვენ შემოსავალი გაგვიჩნდეს, არის გავაგებინოთ ჩვენ სახლობლებს და მეგობრებს, ნათესავებს თუ ნებისმიერ ადამიანს ამ პროექტის შესახებ. პროექტი რამდენადაც გამომდინარე იქიდან, რომ დღეს ძალიან აქტუალურია მსოფლიოში, როგორც სატრანსპორტო სისტემების სფეროში, ამ ინდუსტრიაში, ხო, სატრანსპორტო ინდუსტრიაში, ასევე ეკოლოგიის ინდუსტრიაში, მეგობრებო, ხო? ასევე რეალიზაციის ინდუსტრიაში, ასევე ზოგადად ადამიანებს თუნდაც ხშირად ვახსენებ ხოლმე ტრენინგების დროს, ხშირად ვახსენებ, რომ ადამიანს აქ შეუძლია შექმნას გრძელვადიანი სამსახური. იცით, ამ ბოლო ხანებში ჩვენ სარეკლამო რგოლს ონლაინ სივრციდან მოყვება ძალიან ბევრი კლიენტი, ადამიანი, რომელსაც უნდა რომ დასაქმდეს ჩვენ კომპანიაში. და უკვე აღარა აქვს მისთვის მნიშვნელობა, ეს არის საინვესტიციო ფონდი, აქვს თუ არა ინვესტიცია გასაკეთებელი, იმიტომ რომ მას აინტერესებს შემოსავლები. და შემოსავლებისთვის დღეს საზოგადოებაში ნამდვილად დგას ეს საკითხი, რომ ნებისმიერი სამსახური, რასაც შეისწავლეს, რაც გამოუვა კონკრეტულად საქართველოს ემაქ ლაპარაკი, ის აუცილებლად გადადგას ამ ნაბიჯებს და ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოდის სწორედ ამისათვის და ჩვენმათ უნდა ვასწავლოთ. დღესაც ახლა ჩვენი დამწრე აუდიტორიიდან ნამდვილად არიან ადამიანები, რომლებიც სწორედ ამიტომ გვესწრებიან და ამიტომ გაუსვი ამას ხაზი, ხო? ასე რომ, მეგობრებო, იმისათვის, რომ ჩვენ გაგუჩნდეს შემოსავალი, პირველი ჩვენი დავალება, მოდით ასე ვთქვათ, ჭალებში, რა თქმა უნდა, დავალება არის ის, რომ ჩვენ უნდა გავაგებინოთ ინფორმაცია ძალიან ბევრ ადამიანს, გავაგებინოთ, რომ არსებობს ახალ ამ ინდუსტრიაში, სატრანსპორტო ინდუსტრიაში ახალი სფერო იბადება და როდესაც სათავეში მოდიხარ, ახალი სფერო იბადება და შენ ამ დროს აქ ხარ და აკეთებ ან ინვესტიციას, ან აკეთებ რაიმე სამუშაოს, ასრულებ, ეს ნიშნავს, რომ შენ ხვალდაზე უფრო მეტი გაქვს პერსპექტივა. გასაგებია, ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ იცით რა, რომ განვითარდება, მე მერე მოვალ. კი ბატონო, კიდეც განვითარდება, მშენებლობაც დაიწყო უკვე არაბეთში, კიდეც სხვა ქვეყნებიც დაკვეთაც იქნება და სამი მიზნობრივი პროექტი უკვე ხელმოწერილია, მეგობრებო, მაგრამ ხვალ ზეგ და ერთი წლის მერე და ხუთი წლის მერე მოსულ ადამიანისთვის შეიძლება კონკრეტულად გრძელვადიანი სამსახურისათვის უკვე დიდი პერსპექტივა არ იყოს. ამიტომაც მე ყველას ვეუბნები, თუ კი გინდა, რომ შენ ამ სისტემაში, ამ სფეროში განვითარდე და კონდეს მომავალში პერსპექტივა დასაქმების, ხომ? აქ არის კონკრეტულად პირდაპირ გეუბნებით დასაქმებაზე ლაპარაკი, ხო? დღესვე უნდა მოხვიდე, დაიწყო, ისწავლო, წინ წახვიდე, განვითარდე, გაიგო შიგნით სამზარეულოში რა ხდება და ჩვენთვის უფრო ხელმისაწვდომია ყველა სიახლე, რასაც ანატოლი იუნიცკი ანხორციელებს, ვიდრე თქვა გარეშე პირისათვის, ვინც გარედან ათვარიელებს ჩვენ საიტს. ეხლა ცოტა ხნის წინ იყო ასეთი შეხვედრა, დიდი შეხვედრა 28 იანვარს, სადაც კომპანიამ გახსნილად ყველა პარტნიორისთვის, თუ ასე ვთქვათ, თუნდაც ახალი რეგისტრირებული პარტნიორისთვის განაცხადი გააკეთა, თუ რა შესაძლებლობები შეიძლება მისცენ ადამიანებს ჩვენთან. და ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა სხვათაშორის პარტნიორების, ალბათ 20-30%-მა პირადად დამირეკა და აი ამ თემაზე მესაუბრა. აქ იყო ლაპარაკი ანაზღაურებაზე, აქ იყო ლაპარაკი საშტატო ერთეულზე, სადაც ანაზღაურებული ხელფასია, ასევე შემოსავლებზე,
და რა თქმა უნდა, ეხლა საშტატო ერთეულში ყველამ შეიძლება ვერ დაიწყოს მუშაობა და არ არის ამდენი ჯერჯერობით, მაგრამ ფანტაზე მეგობრებო, პროფესიონალური კადრი ანატოლი ლევსკის მუდმივად ჭირდებოდა. 2014 წლიდან არის მოზიდვა საინჟინრო კადრის, მენეჯმენტის კადრის, გადამზადება მიდიოდა სპეციალურად ევროპაში, საქართველოდან მოხერხდა, რომ წაგვეყანა ახალი კადრი და გადაგვემზადებინა. და აი მე მინდა დღეს კიდევ სიამაყით თქვა, რომ საქართველოს ცოტა ხანში მე ამას გამოვაცხადებ და იქნება ყველგან ჯგუფებში, საქართველოს ყავს პროფესიონალური სერტიფიცირებული, აკრედიტირებული კოუჩთა ჯგუფი, რომელიც იმუშავებს ხვალდაზეგ აი იმ კადრთან, რომელიც კომპანიაში მოვა და უკვე დავიწყებ ჩვენ ამაზე მუშაობა, მეგობრებო, ხო? ასე რომ ყველაფერი მიდის წინ, ჩვენ არ ჩერდებით, განვითარება მიდის, მეგობრებო, და თუ კი შემოგვიერთდებით, იქნებით ასე ვთქვათ, კმაყოფილი ძალიან. ძალიან ისეთი მაღალფარდოვანი სიტყვები რომ არ გამოვიყენო, ხო? ასე რომ მეგობრებო, ინვესტიციების მოზიდვა ნიშნავს საინვესტიციო თანხის 15%-ის, ასე ვთქვათ, საჩუქრად მიღებას. 15% მეგობრებო, დღევანდელ დღეს არის ძალიან მაღალი პროცენტი, თუ კი შევადარებთ ჩვენ ტრადიციულ ბიზნესში საშუალო აგენტის ანაზღაურებას, ჩვენთან საშუალო აგენტის ანაზღაურება არის 15%. როგორც ჩემი პრაქტიკიდან ვიცი და გამოცდილება მას მაჩვენა, მაქსიმუმ შეიძლება იყოს ეს 7%, რომელსაც არავინ დღეს აღარ ეხდის ტრადიციულ ბიზნესში, ესეთი საშუალო პროცენტი აღარ არსებობს. მაქსიმუმ დღეს არის მეგობრებო 3%, 1-დან 3%-ამდე. და თუ ეხება ეს მაღალ ინვესტიციებს, თუ არის მაგალითად 10000-ის ზევით, 20000-ის, 100000-ის და ასე შემდეგ, ესეთ 3%-იანი ანაზღაურებაც არ არსებობს. აი ეს მე მინდა თქვენ მთელი გულწრფელობით გითხრათ, რომ იმ სამუშაოს, რასაც ჩვენ ვატარებთ, იმ ინვესტიციებს, რის მოზიდვაზეც ჩვენი გუნდი მუშაობს. არამარტო საქართველოს გუნდი, არამედ Skyward Community-ის გუნდი მუშაობს. დღეს ინვესტიციები იწყება, მეგობრებო, $250-დან $150,000-ამდე. საშუალო აგენტის შემოსავალი, მეგობრებო, არის 15%. მოდით კარგად დათვალეთ, რას ნიშნავს 15% $1,000-დან $2,000, $5,000, $10,000-იანი პაკეტი საშუალო, $100,000-ის, $150,000-ის. აი ამ თანხების ზოგი მთელი ცხოვრება შრომობს, მეგობრებო, და იმას ვერ ახერხებენ კიდევ, რომ ეს თანხები დააგროვონ წლების განმავლობაში, დილიდან საღამომდე, და უღალავი შრომის შედეგადაც კი. ძალიან სერიოზულად დაფიქრდით ამაზე. დღეს ჩვენ გვესწრებიან პარტნიორები, რომლებსაც აქვს სურვილი, რომ გაერკვიონ ამ საკითხებში, მაგრამ პირველი მარტო გარკვევა არ არის, პირველი არის უდიდესი სურვილი. უდიდესი სურვილი, რომ თქვენ მიიღოთ აი ეს სარგებელი, აი ეს შემოსავალი, აი ეს ბონუსი, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთან ერთად გადადგით ნაბიჯები, დაგვიჯერეთ, ისწავლეთ, მეგობრებო, და ამ სარგებელს ყველანი მიიღებთ. ჩვენ ამას ვაკეთებთ 4 წელია, 2017 წლიდან უკვე მე-4 წელია, მეგობრებო, ვაკეთებთ ვაკუფილებიანით და კიდევაც ეტყობა ჩვენს გულს, ყველა ფერში ეტყობა. შემოძვირფასებო, ხო? ასე რომ ასე, ინვესტიციების მოზიდვა იწყება მინიმუმ დაპატეჟებით, მეგობრებო, და ეს დაპატეჟება ჩვენთან არ არის რთული, იმიტომ რომ თემა არის ძალიან აქტუალური. არ აქვს კონკურენტი საერთოდ ბაზარზე. ასეთ თემაზე არ საუბრობს არცერთი კომპანია. ამ სატრანსპორტო ინდუსტრიის ახალი სფეროს დანერგვაზე არ საუბრობს არავინ ჩვენს გარდა. ახლა დააკვირდეთ, როცა აწარმოებ ადამიანი ბიზნესს და გაქვს ინტერესი, რომ სხვა დაინტერესო, კლიენტი მოიზიდო, ხო? ასე ქვია ნებისმიერ ბიზნესში, კლიენტი მოიზიდო, ასეთ თემას არავინ არ სთავაზობს დღეს არსად. თუ ჩვენ მხოლოდ საქართველოს შემოიფარგლებით, წარმოგიდგენიათ, რამდენად პირველ ადგილზე ხართ, როდესაც თქვენი შესათავაზებელი თემა სხვას არავის არ აქვს. ეს არის, მეგობრებო, სატრანსპორტო ინდუსტრიაში ახალი სფეროს, ახალი ტექნოლოგიების შესახებ შესთავაზო ადამიანს ინფორმაციის მიღება. აქ მეტი არაფერზე ლაპარაკი. ამავე დროს გეტყვით, რომ კომპანიას აქვს ყველაფერი მოგვარებული, თქვენი შესათავაზებელი თემა, რომელიც შეიძლება ადამიანმა ისწავლოს, თუმცა ძალიან კარგია, რომ თქვენ ეს ისწავლოთ, თუმცა თავიდან როდესაც ხართ ახლები და თქვენ შეიძლება რაღაც ბარიერი ქონდეთ, შეიძლება პატარა შიში ქონდეთ, შეიძლება იცით რისი შიში აქვს ახალ ადამიანს, აქვს შიში, რომ რამე შემეშლება, ან რაღაცა სწორად არ ვიცი. რატომ მას ტექნოლოგიებს რო უკავშირდება, მაინც ფიქრობენ ხოლმე, რომ შეიძლება მე ბოლომდე არ ვიცი ეს თემა. არ შეგეშინდეთ ამის. ამისი არ შეგეშინდეთ. ეს თემა ინტერესებს აბსოლუტურად ყველას და თქვენ შეგიძლია მასალების სახით, ვიდეო ფილმების, ვიდეო მასალების, სპეციალური ბმულების სახით
გადაუგზავნოთ თქვენს მეგობარს, ახლობელს, ოჯახის წევრს, ვისაც გნებავთ, გადაუგზავნოთ და მიიღოს მან ინფორმაცია. და ამის შემდეგ უთანხმდებით უკვე შეხვედრაზე, სადაც უკვე მოგეხმარებათ ლიდერთა საბჭოს ნებისმიერი წევრი, ვისგანაც თქვენ იქნებით მოწვეული, ან ვისთანაც თქვენ გნებავთ, რომ ეს საუბარი ჩატარდეს. გამიგეთ, ყოველთვის მზად არის საქართველოს გუნდი მიეხმაროს ნებისმიერ ახალ პარტნიორს, თუ კი ის გადაწყვეტავს, რომ ჩვენთან ერთად იშრომოს და იმუშაოს, ხო? ასე რომ, ასე მეგობრებო, პირველი ნაბიჯი არის მოწვევა, უბრალოდ უნდა შევათანხმოთ, აი თუნდაც ის ინფორმაციის გადაგზავნაც არის პირველ ზარზე შეთანხმება, რომ მე შენ უნდა გამოგიგზავნო ინფორმაცია. ჩვენს ბმულებს, ჩვენს ინფორმაციას, ჩვენ ვიდეო მასალას ასე არ ვაბნევთ და არ ვაპნევთ სოციალურ ქსელებში, მესენჯერებში და ასე შემდეგ. აუცილებლად, მეგობრებო, შეთანხმების გარეშე ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, უთანხმდებით ადამიანს, რომ თუ კი მას აინტერესებს ეს ახალი სფერო, ახალი შეთავაზებები, ახალი ტექნოლოგიები და საინვესტიციო ფონდი Skyward Communities, და გეუბნებათ, რომ რატომაც არა, მაინტერესებს გამომიგზავნეთ ადამიანისგან მიიღეთ აუცილებლად თანხმობა, ამ შემთხვევაში თქვენ აგზავნით ინფორმაციას. აი ეს არის პირველი პირობა, რომელიც აუცილებლად უნდა შეასრულოთ. უმორჩილესად გთხოვთ, გააკეთეთ ყველაფერი სწორად. არავითარ შემთხვევაში თქვენი ბიზნესის ინფორმაცია უბრალოდ HR-ში ტყუილად არავის გადაუგზავნოთ. დაადეთ ფასი თქვენს ინფორმაციას, ხო? მეორე, მეგობრებო, არის სწორედ ეს. პირველი, როცა უთანხმდებით, მეორე ნაბიჯია, როდესაც ჩვენ ვაძლევთ მასალას ჩვენს კლიენტს, და მესამე ნაბიჯი არის უკვე შემდეგ ზარზე, რას ვაკეთებთ ჩვენ, რომ ინფორმაციის მიღების შემდეგ ჩვენ ადამიანს უნდა შევეხმიანოთ, რომ გავარკვიოთ, რა პოზიციაშია დღეს ეს ადამიანი. ხა ნახეთ რა ხდება. რა თქმა უნდა, მასალის გაგზავნა არის ძალიან მარტივი. გაუგზავნეთ, სადაც გეტყვით, აუცილებლად შეუთანხმდით, სად უნდა გაუგზავნოთ მასალა. ეს იქნება მესენჯერი, ეს იქნება ელექტრონული პოსტა თუ WhatsApp-ი თუ სადაც მისთვის იქნება კომფორტული, რა თქმა უნდა, ესე უნდა გავაკეთოთ. მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ფაქტორი. ადამიანს აუცილებლად უნდა კითხო და აიღოთ მისგან სიტყვა. რამდენი დრო დაჭირდება მასალის გასაცნობად? რა დრო დაჭირდება მასალის გასაცნობად? თუ გეტყვით, რომ ერთი კვირა, ზუსტად ერთი კვირის თავზე რიცხვს აზუსტებ და ეუბნებით, რომ მე თქვენ ამ ადამიან რიცხვში დაგიკავშირდებით, თუ გეუბნებათ, რომ ამის ნახვას რა უნდა ხო 5 წუთია თუ 20 წუთია ნახავ და დამირეკეთ, ან მე თვითონ დაგირეკავთ, რა პასუხიც არ უნდა გაგცეთ? ეს იქნება ნაცნობი, მეგობარი, ნათესავი თუ უცხო ადამიანი, თუნდაც ცივი კონტაქტი, ხო? თქვენ აუცილებლად აზუსტებთ, თქვენი ბოლო სიტყვა უნდა იყოს: მე თქვენ აი ამ დროს დაგიკავშირდებით. შევთანხმდით, შევთანხმდით. გასაგებია? ეს არის ძალიან ელემენტარული დეტალები, მეგობრებო, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი ამ მომენტში გრძნობს პატარა პასუხის მგებლობას, რომ თქვენგან გაგზავნილ მასალას მალე ნახავს. თორე ასე შეიძლება უპასუხისგებლოთ ასე ბრალებში, ხო, გადაგზავნილი მასალა შეიძლება მას უნდა ძალიან გულით რომ ნახოს, მაგრამ გადადო ერთხელ, გადადო ორჯერ, მესამე დაავიწყდა, მეოთხეთ უფრო სულ დაავიწყდა, მეოთხეთ, ხო? და შეიძლება თქვენი ზარის დროს მას არაფერი ნანახი არ კონდეთ და თქვენ უბრალოდ კარგავთ დროს. გამიგეთ? ამიტომ ყველაფერი დააკონკრეტეთ. რა დროს აწყობს რომ ნახოს და რა დროს აწყობს რომ თქვენ გაესაუბროთ. აი ეს არის მესამე ნაბიჯი, რომელსაც ვაგვარებთ, ელემენტარულ საკითხებს ვაგვარებთ. აქ არ არის ლაპარაკი, მეგობრებო, რომ თქვენ უნდა იყოთ ძალიან კომპეტენტურები, ძალიან პროფესიონალები, ისე უნდა ლაპარაკობდეთ და ისე უნდა სცემდეთ ყველა კითხვას პასუხს, რომ მოკლედ რა ვიცი. იცით რა, თუ ამას დაელოდებით, თქვენ მუშაობას ვერ დაიწყებთ. ამიტომ არ ველოდოთ იმას, რა იცით თქვენ. პარალელურად ამ შეხვედრებზე, ამ პრეზენტაციებზე ყველაფერს ისწავლით. და პლუს აქვე მინდა გითხრათ, რომ ვიდეო მასალა, რომელსაც უგზავნით თქვენს ნაცნობს, აუცილებლად ჩართეთ და მანამდე ნახეთ თქვენ. ამიტომ ნანახი უნდა გქონდეთ ეს მასალა. ეს მასალა არ უნდა იყოს უცხო თქვენთვის. პირველ რიგში თქვენ უნდა გქონდეთ ნანახი, ასევე უნდა გქონდეთ დათვალიერებული ყველა რეფერალური გული, ან თუნდაც ის ერთი მაინც, რომელსაც აგზავნით. ჩართეთ რეფერალური გმული თქვენთვის, ჩართეთ და ამას ყველაფერს წაიკითხეთ, რა წერია ვიდეო მასალაც არის შეგვით, ყველაფერი ნახეთ, რომ იცოდეთ, ხო შეიძლება შემოდი კითხვა დაგხვდეთ შემდეგი ზარის გაშვების დროს. ადამიანმა შეიძლება იმ წუთში ნახა და დაგირეკათ მაშინათვე. თქვენ არა გაქვთ მოგვარებული შეხვედრა სპონსორთან, არა გაქვთ ლიდერთა საბჭოსთან მოგვარებული, რომ კითხვა პასუხის რეჟიმში შემოვიდეს თქვენი სტუმარი და უბრალოდ თვითონ გირეკავთ და კითხვას გისვათ. მე რა სიზარდ, ხო? ამიტომ მინიმუმ ის მასალა, რასაც აგზავნით, მინიმუმ გქონდეთ ნანახი და თქვენი კითხვები, რაც გაგიჩნდებათ, თქვენ სპონსორთან დასვით წინასწარ ეს კითხვები. თქვენ რა კითხვაც გაგიჩნდებათ, ხო?
ჩვენთვის სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანია პარტნიორის განვითარება, ვიდრე კლიენტებზე სწრაფად დაწყება მუშაობისას. სწორედ აი ამას, მეგობრებო, ემსახურება ჩვენი პარასკევობის ტრენინგი. აი დღევანდელი ტრენინგი არის კონკრეტულად იმ პარტნიორებისათვის, რომლებაც აი ეს ელემენტარული ნაბიჯები მუდმივად უნდა მოისმინონ, რომ არ დაავიწყდეთ როგორ მოიქცნენ, განიგეთ? ასე ვთქვათ, ავტომატურ რეჟიმში ვატარებთ უკვე ჩვენ აი ამ თემებს, ხო? და მეოთხე ნაბიჯი, მეგობრებო, არის უკვე სისტემაში რომ შემოიყვანოთ ადამიანი, თუმცა ყველაფრის ნახვის შემდეგ ხშირად არის ხოლმე აი ეს პერიოდი კითხვა პასუხის რეჟიმში ცოტა ასე ვთქვათ ხანგრძლივი, იმიტომ რომ ადამიანი იმ წუთში რაც ჩამოყალიბდება, ჩვენ ამ კითხვა პასუხის რეჟიმში გავდივართ იმ ტექნიკურ საკითხებსაც, იმ გარანტიების დოკუმენტებს გთხოვენ ხოლმე, პაკეტების რაოდენობას გთხოვენ, რომ მექნება მე ეს აქციები მე როგორ გამოვიყენებ და არის აი ესეთი კითხვები სხვათაშორის პლატფორმაზე, აქვე ხაზგასით მიდააღნიშნოთ, რომ პლატფორმაზე არის განყოფილება, სადაც წერია 100 კითხვა და 100 პასუხი, აქტუალური კითხვები კლიენტებისაგან. ფაქტურად ერთი და იგივე მეორდება რა ქვეყანაც არ უნდა იყოს და რა კატეგორიის აუდიტორიაც არ უნდა იყოს. თითქმის ერთი და იგივე კითხვები მეორდება და თუ კი ჩვენ ამ კითხვებსაც გადავხედოთ, იქნება იდეალური, თუმცა კიდევ ვიმეორებ, თუ ხართ ახალი პარტნიორი, შეათანხმეთ ეს შეხვედრა თქვენ სპონსორთან და მასთან ერთად გაიარეთ აი ასეთი შეხვედრები, მეგობრებო. რაც შეეხება პარტნიორს, რომელიც მაგალითად არის ახალი პარტნიორი, რომელსაც ყავს ახალი პარტნიორი. ესე იგი, ლიდერს, რომელსაც ყავს ახალი პარტნიორი, მეგობრებო, ევალება ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ თავის ახალ პარტნიორთან ერთად უნდა გაიაროს რამდენიმე საკითხი აუცილებლად, რომ გაარკვიოს, მეგობრებო, მისი მიზნები. რატომ არის ეს საჭირო? აი ნახეთ, ეს იმიტომ არის საჭირო, რომ ზუსტად ვიცოდეთ, რომელ პარტნიორთან რამდენი დრო გჭირდება სამუშაოდ, მეგობრებო, ხო? აი მაგალითად, პირველი, რასაც ვარკვევთ ჩვენ ახალ პარტნიორთან, ეხლა უკვე გადავდივარ იმ თემაზე, რომელიც ეხება ახალი პარტნიორების სპონსორებს, ხო? პირველი, რაც გაარკვიეთ აუცილებლად თქვენ პარტნიორთან, მისი მიზანი კომპანიაში მოსვლის. შეიძლება ამ ადამიანს არ აინტერესებს ეს თემები და მხოლოდ ინვესტორად დარჩეს და მხოლოდ იმ პრინციპით იყოს, რომ დივიდენდები მიიღოს, თუნდაც მოგვიანებით, მაგრამ დივიდენდებს დაელოდება. ამიტომ მასთან ერთად ბიზნესის გარკვევა აუცილებელი არის. თუმცა ეს ბიზნესი ხშირად იცვლება ხოლმე, იცით? ამბობს ადამიანი, რომ მე მხოლოდ ინვესტორი ვიქნები, მე ჩემი საქმე მაქვს, ჩემი ბიზნესი მაქვს, ჩემი სამსახური მაქვს და ასე შემდეგ, მაგრამ გადის ხოლმე დრო, ესწრებიან პრეზენტაციებს, ესწრებიან ჩვენს ტრენინგებს და შემდეგ უჩნდება ცურვილი, რომ მათაც აკეთონ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ძალიან ღირსეული საქმეა, მეგობრებო, ძალიან ღირსეული თემა არის, ძალიან, და თანაც როდესაც ეს ეხება ჩვენს ყოველდღიურ დღეს, ჩვენს მომავალს, ჩვენს შვილებს, საოცნებო, აი საოცნებო თემაა, რომელზედაც შეგიძლიათ მართლა დაჯერ და იოცნებო, წარმოიდგინოთ, რომ ეს ტრანსპორტი ჩვენს ქვეყანაში რომ იქნება და საერთოდ ზოგადად დედამიწაზე რომ იქნება, როგორი ცხოვრება ექნებათ ჩვენ შვილებს და ჩვენს მომავალ თაობას, ხო? აი ნამდვილად საინტერესო თემა და ძალიან ხშირად სხვათაშორის მსხვილი ინვესტორები ყველაზე მეტად, აი რომ ვერ წარმოიდგენთ, რომ მას შეიძლება მუშაობა არ უნდა, ამას მისთვის მუშაობაც არ ყირია, ეს არის უდიდესი ინტერესი, როდესაც არის მსხვილი ინვესტორი, მას აქვს ხოლმე სურვილი ქველმოქმედების სახით, თავისი აქციები, თავის თანადგომი, თავის სანაცნობო წრით, კავშირებით, რომლებიც სამთავრობო კავშირებით, რომლებიც მას აქვს, ძალიან დიდი მხარდაჭერა გაუკეთოს ანატოლი იუნიცკის. უამრავი წინადადებები შემოგვდის, მეგობრებო. ადამიანები გვირეკავენ და გვეუბნებიან, მე შემიძლია ეს გაგიკეთოთ, მე შემიძლია ამ ქვეყანასთან კავშირი გაგიკეთოთ, მე შემიძლია თქვათ ევროპაში, იაპონიაში, ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში განვავითარო ეს პროექტი და ასე შემდეგ. ისეთი გრანდიოზული მიზნები ჩემოდიან ხანდახან, ვერ წარმოიდგენთ. აი საოცრად ესეთი ახთოვანებული ადამიანები მოდიან და გვეუბნებიან ამას და რა თქმა უნდა, ჩვენ შეძლებისდაგვარად მათ ხელს უწყობთ, სტიმულს არ უკარგავთ ნამდვილად და არც არის ასეთი კადრი და საკარგი, ნამდვილად მინდა გითხრათ, იმიტომ რომ დღეს კომპანიის განვითარება ძალიან აქტუალურად მიდის, მაგრამ რამდენადაც ყველა ქვეყანაში შეიძლება დაიგეგმოს ინდივიდუალური პროექტები, ამიტომ ჩვენ ძალიან ყურადღებით უსმენთ ასეთ კლიენტებს. გამიგეთ? ასე რომ მუშაობის პრინციპი მხოლოდ უბრალოდ ინვესტორის მოზიდვა არ არის და ინვესტიციების მოზიდვა 1000 და 2000 დოლარად. ისიც შედის აქ,
როდესაც ადამიანს აქვს საშუალება სამთავრობო კავშირებში გააკეთოს ოფიციალური მიღებები, მოიწვიოს კომპანიის პირველი პირები. სწორედ ეს არის ერთი მიმართულება არის სახალხო დაფინანსების მიმართულება და მეორე მიმართულება არის სამთავრობო სტრუქტურებთან აი ამ ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებაზე ზრუნვა და მუშაობა მეკობრება და ამაზე მთელი ჯგუფი მუშაობთ ჩვენ, ხო? ასე რომ ასე რომ იცოდეთ, რას ნიშნავს ჩვენ კომპანიასთან თანამშრომლობა. პირველი, რასაც არ ყოფს სპონსორი თავის ახალთან, ეს არის მიზანი. რა იცით, ვინ არის ეს ადამიანი და რა უნარები აქვს, რა კავშირები აქვს, თქვენ ხომ არ იცით. აი ეს პირველი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერმა სპონსორმა, ნებისმიერ პარტნიორთან კონდეს მოლაპარაკება და გაიგოს რა მიზნები შეიძლება ადამიანი მოდიოდეს. შეიძლება გულში ფიქრობდეს, მამაღლა არ ამბობდეს. აი სწორედ სპონსორის მიზანი არის ეს, რომ გაარკვიოს ამ ადამიანს რა უნარები აქვს და რისი რა აქვს დაგეგმილი ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით, ხო? მეორე, აქ წერია სიაში, რომ ნაცნობთა სია უნდა ქონდეს, მაგრამ ამას ჰქვია მეგობრული ბაზა, რომელიც დღეს ადამიანთა რესურსების ბაზა, მეგობრებო, არის უპირველესი ინსტრუმენტი ნებისმიერ ბიზნესში. აქ არ არის ლაპარაკი, აქ არ არის მეგობრებო ლაპარაკი კონკრეტულად რაიმე კომპანიასთან. აქ არის ლაპარაკი ტრადიციულ ბიზნესებს, აქ არის ლაპარაკი თუნდაც ეს იყოს სამედიცინო კლინიკა, ეს იყოს შეიძლება მაღაზია გაყიდვების რაიმე პროდუქტის და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ყველა სჭირდება ადამიანთა რესურსების ბაზა. და არის კომპანიები, რომლებსაც საერთოდ არ იცნობენ ადამიანებს, აქვთ ესეთი ბაზები მოპოვებული, ფულიც აქვთ გადახდილი სხვათაშორის და საკმაოდ ძვირია ასეთი ბაზები და ისინი ტელეფონებით აგვარებენ, ანუ თუმეტეს ახლა ონლაინ რეჟიმში ძალიან დიდი ვაჭრობა მიდის, ასე ვთქვათ, ხო? ყიდვა გაყიდვა ონლაინ რეჟიმში და ტელეფონით ყიდიან თავიანთ პროდუქტებს და აგვარებენ ყველაფერს. ასე რომ მეგობრებო, აი ამ მეორე საწესას არ შეხედოთ მარტივად, ეს არის ბაზა, რომელიც ძალიან ძვირი ღირს. თუ არსებობს ასეთი ბაზა თქვენს ცხოვრებაში, თუ გაქვთ, თუ გაგიკეთებიათ და თუ არ გაგიკეთებთ, აუცილებლად დაჯექი და გააკეთეთ, შექმნით ეს ბაზა. ეს ბაზა ძალიან ღირებულია დღეს, მეგობრებო, და ძალიან ძვირად ღირებული. ეს რაც შეეხება აი ამ ნაცნობთა სიას, როგორც ახეთ პრიმიტიულად ვთქვათ, ხო, თუნდაც ეს არის ბაზა, კლიენტთა ბაზა, მეგობრებო. მესამე, აუცილებლად უნდა დავგეგმოთ დრო ჩვენ პარტნიორთან ერთად. მესმის რომ ყოველას აქვს თავისი საქმიანობა, მესმის რომ ჩვენ ჩვენი საქმე გვაქვს და ჩვენს პარტნიორებს ან კლიენტებს თავიანთი ცხოვრება და ბიზნესი აქვს და სამსახური, ამიტომ აუცილებელია რომ ეს დაიგეგმოს. ჩვენ აი ამ მესამე პუნქტით მივხვდებით ძალიან კარგად. რა დამოკიდებულება უჩნდება ჩვენს ახალ პარტნიორს ჩვენი კომპანიის მიმართ, რომ ვიცოდეთ ჩვენ მისთვის რამდენად დავიხარჯოთ. არც არავინ გავალდებულებთ, მაგრამ მაინც გალია, როდესაც გეცოდინებათ, როგორ იმუშაოთ ამ პიროვნებასთან, ხო? და რა თქმა უნდა, მეოთხე ის არის, რომ თუ კი ამ ადამიანს უნდა, რომ ჩვენ შეგვახვედროს თავის მეგობრები, აი წეღან მე ვილაპარაკე დაპატიჟებაზე, ხო? დაპატიჟება ასეთი ისეთი თემა არის ჩვენი თემა, მეგობრებო, რომ სპეციალური დაპატიჟება ხანდახან საჭირო არ ხდება. იმდენად დიდი გამოხმაურება აქვს მე, თუნდაც ჩვენს გაზიარებულ რაიმე ინფორმაციას, თუნდაც აი ახლა გაზიარებული მე ჩემი ლიდერების ექსპერტობა გამოვაქვეყნე Facebook-ზე. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამ ხელო გამოხმაურება ქონდა. მეც მილოცავდა ჩემი მეგობარი, იმიტომ რომ იცის რომ ეს ადამიანები, ვისაც თქვათ, ვაქვეყნებთ, ხო, ეს ადამიანები არის ჩვენი შრომა, ჩვენი ნამუშევარი და ჩვენი წარმატებაა. და ყველა ულოცავს ერთმანეთს, როცა ერთი ადამიანი არის წარმატებული. გამიგეთ, ეს არის საერთო იმიჯი კომპანიის და ჩვენი საქმიანობის, ხო? ამიტომ მეგობრებო, ერთი რაღაცა უნდა ვიცოდეთ, რომ თუ ჩვენ პარტნიორთან მუშაობთ აი ამ მიმართულებით, ნებისმიერი ჩვენი ნაბიჯი, ნებისმიერი ჩვენი ასე ვთქვათ, გაჟღერებული ინფორმაცია არის ყველაფერი მუშაობს კომპანიის იმიჯზე. ამიტომაც თუ ჩვენ გვინდა რომ ადამიანი დაუპატეჟოთ, ღირსეულად უნდა გავაკეთოთ ეს, ან უნდა გავაკეთოთ სწორად, ან უბრალოდ ინფორმაცია მაინც რომ ნახონ Facebook-ზე, სადმე, სადაც თქვენ გაქვთ. და ეს აუცილებლად გააკეთეთ, ეს არის ჯგუფები Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ თქვენ გაერთიანდეთ Skyway-ს, Skyward Community ჯგუფები, გაერთიანდეთ და მხოლოდ ის გადააზიაროთ, რასაც თქვენ დირექტორთა საბჭოს წევრები აზიარებენ ამ ჯგუფებში და პირიქით უფრო საუკეთესო იქნება. არ არის აუცილებელი თქვენ მოიფიქროთ და მოიგონოთ რამე, თუ მითუმეტეს რომ კომპანიაში არის სპეციალური რეგლამენტი, იმიჯევე რეგლამენტი ასე ქვია, რომელსაც ჩვენ არ უნდა გადაუხიოთ და ყველა ოფიციალური საიტებიდან
აღებული ინფორმაციის გაზიარება შეგიძლიათ. ხოლო სხვათა შორის რამე ზედმეტზე ახლის დადება არ გვინდა. არ არის ეს დაშვებული. რაც შეეხება პრეზენტაციას, მეგობრებო, თქვენივე პლატფორმაზე არის საპრეზენტაციო მასალა, ეს ერთი, რომელსაც იმ წუთში შეგიძლიათ გაეცნოთ. მეორე, ყოველ ოთხშაბათს ტარდება, მეგობრებო, ვებინარი პრეზენტაცია, რომელსაც აუცილებლად დაესწარით, როგორც პარტნიორები, როგორც ახლები, როგორც ძველები, არ აქვს მნიშვნელობა. იცით რა, თითოეული პრეზენტაცია, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ერთმანეთს გავს, ეს არ არის. ერთმანეთს არ გავს. გამომსვლელი სპიკერი ყოველთვის ახლებურად საუბრობს ყოველ ახალ ვებინარზე, ახალ ამბებს ყვება, ახალ აქციებს აცხადებს და ასე შემდეგ. ხომ ამიტომ დაესწარით ხოლმე ამას, ეს რაც ქართულად არის, არის ყოველ ოთხშაბათ და არსებობს კიდე ვებინარების საიტი, მეგობრებო, კომპანია Skyward Community-ის ვებინარების საიტი, სადაც არის სულ სხვადასხვა ენაზე ეს ვებინარები და თქვენ შეგიძლიათ ამ საიტზე შეხვიდეთ. ამოარჩიოთ ნებისმიერი სპიკერი, რუსულად მოლაპარაკე, იტალიურად, ინგლისურად, ესპანურად და ასე შემდეგ. და თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ, რომელი ენას თქვენ გაწყოთ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ენას დააჭიროთ და მოუსმინოთ ნებისმიერ ენაზე პრეზენტაციას. ყველა, ვინც გამოდის და ატარებს პრეზენტაციას, მეგობრებო, ყველა კომპეტენტური სპიკერია. და ეს სპიკერები არიან კომპანიის მიერ შერჩეული კადრი და კომპანიის შტატში არსებული სპიკერები. ესენი კომპანიის სპიკერები არიან. ასე რომ, ისინი როდესაც საუბრობენ, ძალიან საინტერესოა, მოუსმინეთ. ქართულიც აიღეთ, რუსულიც აიღეთ, ვინც ინგლისურიც ის ინგლისურად მოუსმინეთ და თქვენ საკმაოდ ინფორმირებული იქნებით ბევრი სიახლეები და რამდენჯერმე რომ მოუსმენთ თქვენთვისაც პრეზენტაციის ჩატარება ძალიან გამარტივდება. ასე რომ ნახეთ რამდენი ავტომატური ვებინარი გაქვთ თუნდაც, რომ თქვენ გააკეთოთ და პრეზენტაცია ისწავლოთ. თუ სწავლა არ გვინდა და არ გვაქვს დრო და არ გვაქვს დღეს ამ წუთში ეს სიტუაცია, მაგრამ ძალიან გვინდა რომ ჩვენს ახლობელს პრეზენტაცია ჩაუტაროთ, არანაირი პრობლემა არ არის, მეგობრებო. ამოარჩიეთ ეს ვებინარი, დააკოპირეთ და გადაუგზავნეთ და უთხარი, აი ნახეთ, აგერ ეს გერმანიაში ჩატარებული ვებინარია, ეს იტალიაში ჩატარებული ვებინარია. Ну, რა თქმა უნდა, იმენაზე თუა, მან თუ ეს ენა იცის. შეგიძლიათ რუსული გადაუგზავნოთ და შეგიძლიათ ქართული ვარიანტიც ამოარჩიოთ, იმიტომ რომ სხვადასხვა სპიკერები ატარებენ ქართულადაც ამ პრეზენტაციებს. ამოარჩიეთ, მეგობრებო, არჩევანი მართლა ძალიან დიდია. გადაუგზავნეთ პირველ ეტაპზე, სანამ თქვენ ამშვის იქნებით მზად. ენდეთ იმ სპიკერების გამოსვლებს და იმ ჩანაწერებს, რომელსაც კომპანია თავაზობთ. აი ეს ის თქვენი პრეზენტაცია. თუ ადამიანს აქვს კომპლექსი, რომ მე ჯერ ამაში მზად არა ვარ, კომპანიას აქვს ყველაფერი მზად, მეგობრებო, და შეგიძლიათ ეს ყველაფერი თქვენთვის გამოიყენოთ. გამიგეთ? აი ამ ყველაფრის მერე, როდესაც თქვენი ახლობელი და მეგობარი ნახავს პრეზენტაციას, ვებინარს მოუსმენს, ისე ვიდეო მასალას და ვიდეო ფილმებს გადაუგზავნით, ხო? აჩვენებთ თუნდაც თქვენს პლატფორმას, მოუყვებით თქვენ შესახებ, რატომ შემოხვედით, რატომ იყიდეთ ინვესტიცია, რატომ გააკეთეთ ინვესტიცია, ხო? რა პაკეტი იყიდეთ, ესე შეგიძლიათ გაუმხიროთ თუ საიდუმლოდ არ აქვს შენახული, ხო? და აი ამ შემთხვევაში ადამიანი ინტერესდება, იგი სვავს კითხვებს, უფრო და უფრო მეტი ინტერესი უჩნდება, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ამას ერთ დღეში და ერთ წუთში არ ვაკეთებ. ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ამ ადამიანს ვაინტერესებთ და შემდეგ თუ კი დაგჭირდებათ დახმარება, კიდევ შეგიძლიათ დამატებით, ასე თქო, ცოცხალი სახე რომელიმე ლიდერთა საბჭოდან ამოარჩიოთ, აქაც არის ამოსარჩევად ლიდერები, თხოვოთ მას. ან თუნდაც ის ადამიანი, ვინც თქვენ მოგიწვიან, ან მისი ზემდგომი ლიდერთა საბჭოს წევრი რომელიმე და ბოლოს შეგიძლიათ ჩემთანაც, რა თქმა უნდა, არავის მეუარს არ ეუბნები ამ შეხვედრებზე და კიდევ ერთი ძალიან ლამაზი და გემრიელი შეხვედრა შეგვიძლია ჩავატაროთ კითხვა-პასუხის რეჟიმში, რომ ამ ადამიანს გადაწყვეტილება მივაღებინოთ, რომ ას არ შეეშინდეს, არ ეგონოს, რომ თქვა ყალზაზე რამე პრობლემა შეექმნება მისაღწევ და ყველა დოკუმენტი, ყველა იურიდიული ფორმით, ყველა დოკუმენტი ვაჩვენოთ, რა გარანტიები აქვს კომპანიას აი ამ კუთხით, თუ კი ის ინვესტიციას აკეთებს, მეგობრებო. აი ნახეთ, რამდენად აი ეს 7 ნაბიჯი აქვს, რაც ახლა მე თქვენ ჩამოვიდა, 7 ამოცანა ქვია, ხო? ეს 7 ამოცანა რამდენად აუცილებელი და მნიშვნელოვანია იმ შემთხვევისათვის, ჩვენ რისთვისაც, ესე იგი, აი ამ კომპანიაში პარტნიორულ პროგრამას ვაჭერთ ხელს და გვინდა რომ პარტნიორულ პროგრამით ესარგებლოთ. აი ეს 7 აუცილებლად დაიმახსოვრეთ, ხო? და გამიყევით აი ამას და ისე გააკეთეთ, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ამოცანებს ყველაფერს ვინიშნავთ ჩვენ რეულებში, იმიტომ რომ ამის დამახსოვრება, მეგობრებო, ძალიან ძნელია. როდესაც მუშაობ, ელაპარაკები ადამიანებს, კლიენტებს ვხვდები, ну, ეს იქნება ონლაინში თუ ოფლაინში, როგორც იქნება, და მე თქვენს დაიმახსოვროთ. ეს არის ელემენტარული საკითხი, რომ ყველაფერი ჩავიწეროთ.
რატომ გეტყვით? აი მე მაგალითად ჩემი გამოცდილებიდან გეტყვით, როდესაც მე პარტნიორს ვესაუბრები და მინდა გავერკვიო რა ეტაპზე იგი კლიენტთან მუშაობის დროს, ხო, რა აქვს კიდევ გასაკეთებელი, რა აქვს თქო გამოტოვებული, რომ მე მას მივეხმარო. ამ თქვა ჩემთან უნდა მოიყვანო შეხვედრაზე და ზუსტად მინდა ვიცოდე ეს ეტაპები როგორ გაიარა მან კლიენტთან ერთად, ხო? აი რანაირად უნდა მომიყვეს ყველა დეტალი, თუ მას ეს ჩაწერილი არ აქვს. ამიტომ ამ ჩანაწერებს შლიან, კითხულობენ და მეუბნება რომ ეს გაკეთებული მაქვს, ეს ნათქვამი მაქვს, ეს ნანახი მაქვს, ეს გაგზავნილი მაქვს, ეს ყველაფერი გავლილი მაქვს და რა დარჩა, რაც დარჩა და რაც კიდე არის მისამატებელი, რომ ადამიანი ერთი და იგივეს ხომ არ მოყვებით, მოუყვებით კლიენტთან, თუ კი ეს ჩატარებული აქვს უკვე ადამიანს, ხო? ამიტომ არის საჭირო ყველა დეტალი ჩაინიშნეთ, მეგობრებო, აუცილებლად ყველა დეტალი ჩაინიშნეთ, არ დაგავიწყდეთ, რომ თუ კი ლიდერთა საბჭოს მიმართავთ დახმარებისათვის, ხომ? იცოდეთ რა უკარნახოთ, რა უთხრათ, რაში დაგეხმაროთ, რომ ეფექტური იყოს ეს შეხვედრა. გამიგეთ? ეფექტური შეხვედრა ჩატარდეს. აი ამისათვის არის საჭირო, მეგობრებო. და ყველაზე ლამაზი თემა, რომელიცაც მინდა მე ახლა შევეხო, მეგობრებო, არის გუნდის შექმნა. ძალიან მიყვარს ეს თემა. სხვათაშორის არ საკმაოდ დიდ მასალას მოიცავს, მინდა გითხრათ, გუნდის შექმნა რას ნიშნავს? და აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, არა მარტო გუნდის შექმნასთან დაკავშირებით, მე უნდა დავიწყო უახლოეს პერიოდში, ახლა კონტრაქტებს ამზადებ და უახლოეს პერიოდში დაიწყება მოსამზადებელი პირველი ნაწილი კოუჩინგის ტრენინგები, ბიზნეს კოუჩინგი, პროფესიონალური ტრენინგები უნდა ჩავატაროთ, მეგობრებო, ჩვენი პარტნიორებისათვის და იქ აი ამ ტრენინგებზე თქვენ მოისმენთ ძალიან ბევრი ისეთ საკითხს, რომელიც არა მარტო ბიზნესში გამოგადგებათ, არამედ ცხოვრებაში ძალიან გამოგადგებათ. პიროვნულათაც გაიზრდებით, თქვენს თავშიც აღმოაჩენთ ძალიან ბევრ ძლიერ მხარეებს, ბევრ გადაწყვეტილებას მიიღებთ და მოუკიდებლად, მეგობრებო, ასევე პასუხისმგებლობების აღების არ შეგეშინდებათ და მიხვდებით, რომ ეს ტრენინგები თქვენ ძალიან მოგეხმარებათ. გამიგეთ? ამიტომ აი ამ თემაზეც რაც არის სასაუბრო, მე ტრენინგებზეც კიდევ უფრო მოიწვით, მაგრამ ამ ეტაპზე აუცილებლად მინდა გითხრათ, რომ ჩვენი საქმიანობა და მისი წარმატება პირდაპირ პროპორციულად უკავშირდება გუნდის შექმნას, მეგობრებო. და თუ კი თქვენ აი ამ გუნდში ყავთ ადამიანები, რომლებიც ილტვიან და ისწრაფვიან, რომ წარმატებას მიაღწიონ, ეს არის საუკეთესო მინდა გითხრათ ბიზნესისათვის, რომ თქვენ გუნდთან ერთად აკეთოთ ეს ბიზნესი. მე ვიცი პიროვნებები და ადამიანები, რომლებიც ბიზნესებს მარტოც აკეთებენ, აქვთ ამის უნარები, გამოსდით კიდევაც, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ჩემი გამოცდილებიდან გეტყვით, როდესაც ლიდერს შეუძლია შექმნას გუნდი და ამ გუნდთან ერთად აკეთოს დიდი საქმეები ერთად, ამაზე დიდი სიამოვნება, მეგობრებო, არ არსებობს. თქვენ არ გეგონოთ და ნუ ეს ჩემი დამოკიდებულება არა, თქვენ და რომ ადამიანს ბედნიერებას ანიჭებს მხოლოდ შემოსავალი. შემოსავალი, ფული, დიდი ანაზღაურება, საჩუქრები, ბონუსები, არა, მეგობრებო, ბედნიერებას ანიჭებს ადამიანს პროცესი. და თუ ამ პროცესში შენ გადიხარ, შენ გუნდის წევრებთან ერთად, შენს მეგობრებთან ერთად, უკვე რომ მეგობრები ხდებით, ხო? შენს პარტნიორებთან ერთად, ვისთან ერთადაც ერთი მიზნები გაქვთ, ერთი მიზნები გაკავშირებთ, ეს პროცესია ძალიან დიდი სიამოვნება. უდიდესი სიამოვნება, როდესაც შენ ყავს გუნდი და მათთან ერთად მუშაობ. მე რწმუნეთ, მე ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ არაერთხელ მიმიღე ეს უდიდესი სიამოვნება ჩემი გუნდის წევრებისაგან, ჩვენი ურთიერთობები, ჩვენი მოგზაურობები, ჩვენი სწავლებები. არ ვიცი, აი მეოთხე წელია რაც ამ პროექტში ვართ, მეგობრებო, და უამრავი ულამაზესი დღეები ვაჩუქეთ ერთმანეთს. ეს ყველაფერი მოხდა აი ამ გუნდის შექმნასთან ერთად. აი ეს პროცესი, მეგობრებო, გაგრძნობინებ თქვენ, რომ ბიზნესის კეთება არის ნამდვილად ცხოვრება, თანაც ასეთი საინტერესო პროექტით, ასეთი უნიკალურ თემაზე, რომელიც მართლა ჭირდება მთელს მსოფლიოს და სამყაროს, ჩვენ გჭირდება, ჩვენ შვილებს ჭირდება და ასეთ უნიკალურ პროექტში, როცა მონაწილეობ და შენთან ერთად მონაწილეობენ შენი თანამოაზრეები და იკვრება ერთი დიდი გუნდი, ეს გუნდი თქვენ მოგიტანთ უდიდეს წარმატებას, მეგობრებო, ცხოვრებაში. ამიტომ მე მინდა, რომ ყველა პარტნიორმა იცოდეს, რომ გუნდის შექმნაზე უნდა იზრუნოთ თავიდანვე, როგორც კი იწყებთ ინვესტიციის განხორციელებას. და არ უნდა უყუროთ ადამიანებს აი ამ
ადამიანებს, აი იმ ბაზაში, რომელიც მე წეღან ვახსენე, არ უნდა უყუროთ ადამიანებს მხოლოდ იმიტომ, რომ ინვესტიცია უნდა განახორციელოთ, მას უნდა უყუროთ როგორც თქვენს პარტნიორს, როგორც თქვენ გუნდის წევრს. დააკვირდეთ კარგად ამ ადამიანებს, მოუსმინეთ ამ თქვენს კლიენტებს თუ ახლობლებს, არავინ არის ის, ისინი როგორი ძლიერი გუნდის წევრები გახდებიან ხვალდაზეთ თქვენი ბიზნესისათვის. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, მეგობრებო, ამაზე დაამახვილეთ ყურადღება. გუნდის წევრების არჩევაში, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში, თანამშრომლობაში და ასე შემდეგ, ჩვენ მოგეხმარებით, ჩვენ გვაქვს ამის გამოცდილება. და თავი არის, რომ თქვენ გინდოდეთ, რომ ეს გააკეთოთ. თუ ადამიანს აქ ამის სურვილი, რომ შექმნას თავისი საოცნებო გუნდი, მოდით ასე დავარქვათ, და ნამდვილად ასეა, საოცნებო გუნდი თუ ყავს, მათთან ერთად თქვენ დიდ წარმატებებს მიაღწევთ. მეგობრებო, თუ თქვენ გაქვთ ამის სურვილი, ჩვენთან ერთად თქვენ ეს გამოგივათ. იმიტომ რომ ჩვენ ეს არაერთხელ გავიკეთებია, მეგობრებო. რაც შეეხება ჩვენი კომპანიაში თანამშრომლობას, მუშაობას, კლიენტებთან ურთიერთობას და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეს ყველა ბიზნესში ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენთანაც არის მნიშვნელოვანი, რომ გამოვიყურებოდეთ სათანადოდ. აუცილებლად უნდა გამოვიყურებოდეთ სათანადოდ, მეგობრებო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე შევასწავლოთ ჩვენს პარტნიორებს გაყიდვების პრინციპები, როგორი მეთოდით, როგორი იმიჯით, როგორი ნაბიჯებით უნდა იმუშაონ გაყიდვებზე, თქვათ, ჩვენი პროდუქტი, მეგობრებო, იცით თუ არის ფასიანი თაღალდი, ეს არის ის წილობრივი მონაწილეობა, ის აქციები, რომელიც კომპანიას ამ 32% სახით აი ამ წლების განმავლობაში აქვს გამოტანილი ჩვენი პლატფორმის მეშვეობით, აი ამ დეპარტამენტის გაივლად კომუნიტის მეშვეობით, ეს აქციები იყიდება 2014 წლიდან, ხო? წარმოიდგინეთ, თქვენ დღეს ჩვენ ვართ 15 ეტაპზე მივედით თითქმის, 14-ის ბოლო ნაწილია, ერთი ეტაპიღა დარჩა და როგორ ძლიერად იმუშავა კომპანიამ, რომ აი ამ წლების განმავლობაში აი ეს აქციები ფაქტურად სულ ამოყიდულია, დარჩა მხოლოდ 15 ეტაპის აქციები გასაყიდი, მეგობრებო. ჩვენ უნდა ყველანაირად შესაბამისობაში უნდა მოვიდეთ კომპანიასთან, რომ ზუსტად ისე შევთავაზოთ ეს სააქციო პაკეტები, ზუსტად ისე მოუწიეთ, რაც 15 ეტაპ შესაბამება გამიგეთ. ამიტომ უნდა ვასწავლოთ ჩვენს პარტნიორებს, ჩვენ ამაზე ოფიციალური ტრენინგებიც გვექნება გაყიდვების თემებზე და ამ საკითხებზე დეტალურადაც ვასწავლით, რა თქმა უნდა, ტრენინგებზე, მაგრამ ეცადეთ, რომ ვინც ახალ გამოცდილი სპონსორები ასწავლოთ ახლებს, როგორ შეიძლება შეთავაზება ჩვენი პროდუქტის, მეგობრებო, ხო? ჩვენი პროდუქტის შეთავაზება. და როდესაც თქვენ პროფესიონალებთან ერთად აკეთებთ ამ საქმეს, ჩვენი საქმიანი შეხვედრება ყოველთვის, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებით სრულდება, გადაწყვეტილებების მიღების სრულდება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენს პროექტსაც ახასიათებს იგივე, უფრო სწორად ადამიანებს, ჩვენ პარტნიორებსაც ახასიათებს ის, რომ აუცილებლად უნდა ქონდეს ენთუზიაზმი, უნდა ქონდეს ხასიათი, რომ ადამიანს შეხვდები და ველაპარაკოთ, ეს არის აუცილებელი პირობა, ხო? თუ ხასიათზე არა ვართ, არ არის საჭირო, რომ ზედმეტად დატვირთოთ ის დღე და ყოველთვის გრძნობენ ჩვენი კლიენტები, ჩვენ როგორ ხასიათზე ვართ, როგორ თავაზობთ, რა რწმენით თავაზობთ ჩვენ ამას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღეს აქციებს კლიენტი გემოს ვერ გაუსინჯავს, ვერ გასინჯავს, ვერ შეჭამს, ვერ დალებს, მან უნდა დაინახოს. როცა უნდა დაანახოს შენი პროდუქტი ადამიანს, იმიტომ ეს არის ვირტუალური პროდუქტი, მეგობრებო. ამიტომ აქ ყველაფერს უდიდესი მნიშვნელობა აქვს. მესმის, რომ პროდუქტს ვინ წყიდის, ნებისმიერ პროდუქტს, როცა ადამიანი ყიდის, იმასაც ჭირდება იმიჯიც, ენთუზიაზმიც, ხასიათიც, ლაპარაკის მანერაც, ყველაფერო გამოიმუშავოს, მაგრამ ჩვენთან ეს არის უმნიშვნელოვანესი, რამდენადაც კიდევ ვიმეორებ, ჩვენ პროდუქტს გემო არ გაესინჯება. გამიგეთ, ეს არ არის საჭმელი, ეს არ არის სასმელი, ეს არ არის ჩასასმელი, ეს არ არის წასასმელი. ეს არის პროდუქტი, რომელიც არის ვირტუალური, რომელსაც აქვს თავისი იმიჯი, თავისი გარანტიები, რომელსაც აქვს ყავს პარტნიორები, რომლებიც ამას წარადგენენ, და ეს ყველაფერი, მეგობრებო, არის აუცილებლად მოსაწესრიგებელი, ჩვენში ეს უნდა ჩამოვაყალიბოთ. თუ ვერ ვახერხებთ მიმართეთ ისევ გეუბნები გამოცდილ ლიდერებს, რომლებიც გააკეთებენ, ასე ვთქვათ, ჩვენი პროდუქტის რეკლამას. ამიტომაც არის, რომ ავტომატური ვებინარები, პრეზენტაციები, სარეკლამო რგოლები, სარეკლამო ვიდეო მასალები ამდენად უხვად არის თუნდაც YouTube-ის არხზე, რომ შეგიძლიათ ადამიანს პირდაპირ მიუთითოთ, გააგზავნოთ იმ სამართებზე, იმ ბმულებზე, რომ მათ ეს ყველაფერი ნახონ იქედან. თუმცა თქვენ თვითონ უნდა შეესაბამებოდეთ ამ სტატუსს, იმიტომ რომ
როგორც კი ხდებით ინვესტორი, მეგობრებო, ხო? პარტნიორიც თუ ხდებით მithumetes, ეს უკვე ნიშნავს, რომ ინვესტორი არის კატეგორია, რომელიც თავისი ცოდნით, ინტელექტით, მდგომარეობით, შინაგანი მდგომარეობით, პასუხისმგებლობით ასევე, ხო, უნდა შეესაბამებოდეს ინვესტორის სტატუსს მეგობრებო. იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ მაღალი სტატუსი მაშინვე გვენიჭება, როგორც კი ინვესტიციას ვაკეთებთ. ჩვენ ინვესტორები ვართ კომპანიის, ჩვენ ვართ თანამონაწილეები ახალი ტექნოლოგიებისა, Skyward Community-ის პლატფორმაზე ვმუშაობ და ვარ Skyway ჯგუფის ინვესტორები მეგობრებო. და ასეთ დიდ გლობალურ პროექტში ინვესტორობა არ არის პატარა ადგილი. ამიტომ იცოდეთ, რომ პირველი ნაბიჯი, რასაც აკეთებთ ინვესტიციას, მნიშვნელობა რა რა ზომის და რაოდენობის ინვესტიცია გაქვთ დახორცებული, თქვენ ხდებით ინვესტორი. აი ინვესტორი უნდა შეესაბამებოდეს, ყველანაირად უნდა შეესაბამებოდეს აი ამ სახელს მეგობრებო და ამას ყურადღება მივაქციოთ, კარგით, რომ თქვენმა კლიენტებმა თქვენ ასე თქვენი ნდობა მოიპოვონ, ხო? ნდობა გაუჩნდეთ კლიენტებს, რომ თქვენ გენდონ და მოგისმინონ ბოლომდე. აი ეს არის ყველაზე მთავარი მეგობრებო, ხო? ასე რომ შემოძვირფასებო, ახლა მე მინდა გადავიდე თემაზე, რა შემთხვევაში შეიძლება გახდე ინვესტორი. წეგან მე დავიწყე ამ თემაზე საუბარი და ახლა გავაგრძელებ, რომ ინვესტორი შეიძლება გახდეს ადამიანი $250 ინვესტირებითაც და $150,000 ინვესტირებითაც, მეგობრებო. ორივე შემთხვევაში არის ინვესტორი, ორივე ერთნაირი ინვესტორია. ასე უნდა და ანატოლი ლევინსკის თავიდანვე და ასეთი საფუძველი ჩაუყარა ამ კომპანიას, რომელიც ამაზე მუშაობს 2014 წლიდან დღემდე, მეგობრებო. დღეს არის 2021 წელი და ვიმყოფებით მე-14 ეტაპის დასასრულს და მე-15 ეტაპი დაგვრჩა მხოლოდ დასამლელი. აი ამ სამუშაოსთან დაკავშირებით, ხო? გარდა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია $250-დან $150,000-ამდე გავაკეთოთ ინვესტიცია, ამავე დროს თავიდანვე 2014 წლიდან ჩაიდო ამ პროექტში შიდა უპროცენტო გამადების პრინციპი. რატომ? იმიტომ, რომ ანატოლი ლევინსკი, როდესაც დაიწყო ამ პროექტზე მუშაობა, ჯერ პირველი ნაბიჯი, რომელიც მან გააკეთა, ეს იყო მიწის შესყიდვა, სადაც უნდა აშენებულიყო ეკოტექნოპარკი და მხოლოდ იდეა იყო, თეორიული იდეა და რა თქმა უნდა ნახაზები და სურათები და ასე შემდეგ კომპიუტერული სურათები ხედავდნენ ადამიანები, რის გაკეთება საპირებდა ეს ადამიანი. ყოველ შემთხვევაში ეს იყო მხოლოდ იდეა, ჰაერში იდეა. აი ამ დროს, მეგობრებო, 2014 წელს გამოჩნდა უამრავი ადამიანი, უამრავი იურიდიული თუ ფიზიკური პირი, უამრავი გაერთიანება, უამრავი მიმდინარეობა, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ ამ პროექტს ხარს დაუჭერთ, იმიტომ რომ ეს პლანეტა სჭირდება და დაიწყო ადამიანებმა დაიწყეს ინვესტირება. აი ამ ადამიანებს რომ ქონოდათ გარანტია იმისი, თუ რა იქნებოდა ხვალ, რა იქნებოდა ზეგ და ასე შემდეგ, ამისათვის აუცილებელი იყო, რომ მათ ეს ნაბიჯები გადაედგათ. აუცილებელი იყო, რომ ეს ნაბიჯები გადაედგათ. რა უნდა გაეკეთებინათ იმისათვის, რომ ნდობა ყოფილიყო მაღალ დონეზე. აი სწორედ აქ ჩაიდო პრინციპი განმადების, რომ ადამიანს თუნდაც $250-იანი პაკეტით რო გადაწყვეტილებას მიიღებდა, $25 აკეთებდა ინვესტიციას, შემდეგ თვემდე ის კიდევ უყურებდა რა ხდებოდა, რა კეთდებოდა, იყო პირდაპირ ახალი ამბების არხი, სადაც ანატოლი ლევინსკი თვითონ გამოდიოდა და ატარებდა პრეზენტაციას თავისი პროექტის, შემდეგ თვეს კიდე შეიტანდა, და თქვენ წარმოიდგინეთ 2015 წლიდან დღემდე ძალიან ბევრი ადამიანი და ძალიან ბევრი ინვესტორი იყენებს ამ პრინციპს. პრინციპი თან შეიტანდა განმადებას და თან აკვირდებოდა, მეგობრებო, აკვირდებოდა და აი ასე მოვიდა დღემდე ეს პროექტი, სადაც არის უკვე განხორციელებული რამდენიმე სისტემა არის განხორციელებული, ამას უკვე რეალურად უყურებენ ადამიანები მარინა გორკას ტერიტორიაზე, ამას უკვე რეალურად უყურებენ, სადაც მიდის მშენებლობა დუბაიში და ხედავენ თავიანთი თვალით და არა მარტო უყურებენ, შეუძლიათ ადგილზე ჩავიდნენ, შეუძლიათ თვითონ ჩაჯდნენ ამ ტრანსპორტში იმოგზაურონ და დღეს ხვალ ზეგ და უკვე მე-15 ეტაპზე მეგობრებო არის ფაქტიურად, შეიძლება ხმისამოღება არ დაგჭირდეთ, ისე გააკეთოს ინვესტორმა ინვესტიცია და დღეს უკვე ხდება ეს. აი ეს პროცესები მიდის. დღეს ვინ შემოდის მეგობრებო პროექტში, კარგად დაფიქრდით, ვინც ხართ ახალი პარტნიორები, რას ნიშნავს დღეს მოსვლა აი ამ პროექტში? ხმის ამოღების გარეშე მარტო ვიზუალური ინფორმაციით შეგიძლიათ
ადამიანი დაინტერესოთ და თქვენ აქედან კონტენტ შემოსავალი. აი ამას აკეთებს Skyward Community-ის მარკეტინგული გეგმა, მისი ასე ვთქვათ მომსახურების თემის სისტემა, ამას აკეთებს სოციალურ ქსელებში გაშვებული რეკლამები, იგივე რაც წეგამთქი ვიდეო მასალები, იგივე ავტომატური ვებინარები და ყველა ის დამხმარე ინსტრუმენტები, რომელიც კომპანიას ძალიან მაღალ დონეზე აქვს მოგვარებული და ამავე დროს აქვე ხაზგასით მინდა თქვა, ძალიან მაღალ დონეზე ყავთ მომზადებული კადრი, რომელიც ამ პროექტს ხელს უწყობს სწრაფ განვითარებაში. და სწორედ ეს არის ის კადრი, რომელსაც ძალიან სოლიდურ ანაზღაურებას უხდის კომპანია მეგობრებო. აი ასეთ უნიკალურ პროექტში მონაწილეობთ, ასეთ უნიკალურ პროექტში გეპატიჟებით, რომ გადადგათ ნაბიჯები თანამშრომლობისკენ, თქვენ უკვე პარტნიორები ხართ და ინვესტორები და ამიტომ გეუბნებით ასე ხო? და დამიჯერეთ სულ მოკლე დროში, იმაზე აღარ ვლაპარაკობთ, რომ თქვენ შემოსავალი, თქვენი წილობრივი მონაწილეობით გექნებათ, ამაზე ახლა საუბარი არ არის, ეს უკვე ვიცით, რომ ეს ესე იქნება. უახლოეს პერიოდში თქვენ იგრძნობთ, რას აკეთებს ეს კომპანია იმისათვის, თუკი თქვენ მოინდომებთ, რომ ითანამშრომლოთ. რას გიხდით, როგორ გიხდით, რამდენ პროცენტს, რამდენ ხარშია ეს, როგორ არის მოგვარებული მთელი ეს ფინანსური სისტემა, ყველაფერს ახლა ეს ვებინარზე ვისაუბრებთ. კონკრეტულ ტექნიკურ საკითხებზე სხვა ვებინარებიც გვექნება და აქვე მინდა გამოვაცხადო, რომ ჩვენ დავიწყებთ მალე სწავლებას პარტნიორებისათვის, პროფესიონალური ბიზნეს კოუჩინგის ტრენინგებს დავიწყებთ მეგობრებო, მე თქვენ გეპატიჟებით. ყველა პარტნიორი, რომელიც დღეს არის აქტიური ინვესტორია, დღესდღეობით მიმდინარე აქტიური განმადება აქვს გახსნილი, ყველა პარტნიორისთვის ეს დაწყებითი ტრენინგები ჩატარდება უფასოდ მეგობრებო, და თუ იმეს უნდა, რომ შემდეგ პროფესიონალურ ნაწილში გადავიდეს, რა თქმა უნდა ამაზე მერე ცალკე კონტრაქტები გამზადდება და ამის შესახებაც დროთა განმავლობაში მოგახსენებთ. ასე რომ მეგობრებო, მე დღევანდელი ვებინარი მინდა დავასრულო ჩვენი შეხვედრა აი ამ სიტყვებით. აქვე მინდა ვთქვა, რომ დღეს საიტზე, ჩვენს პლატფორმაზე არის გამოცხადებული ძალიან საინტერესო აქცია. ეს არის $5,000 პაკეტი, რომელსაც აქვს განმადება 10-თვიანი, მეგობრებო, და თითქმის 500,000 აქცია არის ამ პაკეტში. ეს არის არაჩვეულებრივი დისკონტი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ რაც დრო გადის, ასეთ დისკონტებს და ასეთ რაოდენობის აქციებს უკვე ვეღარ შეიძენენ ახალი კლიენტები, მეგობრებო, დააკვირდით ამას. თუ თქვენ გინდათ შეიძინოთ და რაღაცა ფინანსური ნაწილი არ გიწყობთ ხელს, ეცადეთ რომ მოიზიდოთ ინვესტიციები ამ პაკეტით. 21 თებერვლამდე გაქვთ მხოლოდ დრო და შემოსული ბონუსები შეგიძლიათ იგივე პაკეტი შეიძინოთ და გადაიხადოთ, ან თუნდაც რომელიმე სხვა პაკეტი, რომელსაც თქვენ აირჩევთ. აი ეს აქცია იქნება 21 თებერვლამდე, მეგობრებო, და შეზნების და გვარად გამოიყენეთ. თუ გინდათ დაწერილობით ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ჩვენ Zoom-ში კიდევ შევიკრიბებით, ხშირად ვიკრიბებით და იქ დასვით კითხვები და მინდა გისურვოთ ყველას წარმატებები, მეგობრებო, ყველა ვინც წარმატებულია, მათ მიულოცო კიდევ ერთხელ თავიანთი წესო და წარმატება, და ყველას გისურვოთ, რომ ექსპერტები გავხდარიყავით, რომ თვითონ ეს სტატუსი თავიდან ბოლომდე მეტყოლებს იმაზე, რომ თქვენ ხართ აბსოლუტურად კომპეტენტური პროფესიონალი და თქვენი სტატუსი ხელს კიდევ შეგიწყობთ, უფრო მეტად შეგიწყობთ ხელს, რომ თქვენს მიმართ ნდობა გამოაცხადონ თქვენმა ახლობლებმა, მეგობრებმა და თუნდაც უცხო ასე ვთქვათ ადამიანებმა. ასე რომ დიდი მადლობა ყველას დღევანდელი სემინარზე დასწრებისათვის. მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო, მადლობა.